იყიდე ქართული ამ სახელწოდებით ამ წუთებში სასტუმრო ჰოთელს პრეფერენდ ჰუალინგ თბილისში პირველი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს. ფორუმის ინიციატორი და ორგანიზატორი მოძრაობა კარჯია და ნახლა თემაზე მეტი დეტალი სტუმრებთან ერთად უკვე თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება. თათია, დილამშვიდობის, რამდენად მრავალფეროვანი არჩევანია პროდუქციაზე, რომელიც ფორუმზეა წარმოდგენილი. დილამშვიდობის და ანა, დიახ, იყიდე ქართული ამ სახელწოდებით პირველი საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი ჰუალინგ თბილისში დაახლოებით 9 საათის წინ გაიხსნა. დღევანდელ ფორუმზე შესაძლებელია შეხვდეთ როგორც უშუალოდ ქართულ მწარმოებლებს, ასევე საცალო და საბითუმო მაღაზიების, რესტორნების, ქსელების, სავაჭრო ცენტრებისა და სხვა კომპანიების წარმომადგენლებს, ასევე დღევანდელ ფორუმს ესწრებიან საერთაშორისო ექსპორტიორები, უცხო ქვეყნის ელჩები საქართველოში. დღევანდელი ფორუმის ინიციატორი და ორგანიზატორი, როგორც უკვე აღნიშნე, მოძრაობა კარჯია, რაც შეეხება გენერალურ სპონსორს, გენერალური სპონსორი რუსთავის აზოტია. ორივე მოძრაობის და კომპანიის წარმომადგენელი ამ წუთებში ჩემთან ერთად იმყოფება. ტარიელ ზივზივაძე მოძრაობა კარჯი და ნინო მამუჩაშვილი რუსთავის აზოტის ადმინისტრაციის უფროსი. პირველი კითხვით, ბატონ ტარიელ, თქვენთან გადმოვალ. რამდენიმე წელია უკვე აქტიურად ხართ ჩართული ქართული პროდუქტის პოპულარიზაციაში და დღევანდელი ფორუმის პრინციპში ამის გამოხატულებაა. რა არის მთავარი მიზანი და რისი საშუალება ეძლევათ კომპანიებს, რომლებიც დღეს აქ იმყოფებიან? პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მიზანი, რომ მზადმყოფი მწარმოებლები შევახვედროთ მათი პროდუქციით დაინტერესებულ საზოგადოებას, ექსპორტიორებს, ქსელებს, რესტორნებს, კაფეებს, დისტრიბუტორებს, ისევე როგორც ეს ჯგუფები შევახვედროთ მწარმოებლებს. ერთ-ერთში B2B, რასაც ქვია, ჩვენ თავარი ამოცანაა, რომ საქმიანი ხალხი ამ სივრცეში შეხვდეს ერთმანეთს, დანარჩენი ილაპარაკებენ საქმეზე და გააკეთებენ საქმეს. თავარი მიზანი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ საქართველოში და საზღვარგარეთ უფრო მეტად გაიყიდოს ქართული ნაწარმი. რა არის მთავარი ხარვეზი, რაც დღესდღეობით იკვეთება, რომელ რგოლშია ყველაზე დიდი პრობლემები და რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ? კარგი შეკითხვაა. წარმოიდგინეთ, სანამ თქვენ და მე მივალთ და დახლზე ვიყიდით რამე ნაწარმს, ის იქ უნდა მოხდეს. ესე იგი, მწარმოებლიდან დისტრიბუტორმა უნდა წამოიღოს და ქსელში უნდა დადოს. როცა ეს ჯაჭვი, ასე ვთქვათ, ეს არხი არ არის კარგად გაყვანილი და როგორც ასე ვთქვათ, დალაგებული ბიზნესი რომ არ მუშაობს, ბიჭედებით ჩვენ მომხმარებლები. პრობლემა მთავარი არის, რომ ჩვენ მომხმარებლებმა ხშირად არ ვიცით რა გამოდის ქართული, არა და უამრავი ხარისხიანი ნაწარმი გამოდის ქართული. უბრალოდ იმდენად რთულია ეს არხი და ურთიერთობა რთული, ხალხი ერთმანეთს არ იცნობს წესიერად. ჩვენ გვინდა რომ აღმოუფხრათ და გადავდგათ ნაბიჯი. ჩვენ დღეს გვექნება გამოსვლები, პანელური დისკუსიები და მსჯელობები სწორედ ამ გამოწვევებზე და მათ თქმა უნდა მათი მოგვარების გზებზე. ბატონო, როგორია სამომავლო გეგმები დარწმუნებული ვარ, უამრავი გეგმა იქნება კარჯის კიდე, რომელიც ამ მიმართულებას ემსახურება? ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც გადავდგანთ, მოემსახურება იმას, რომ თქვენ და ჩვენ საქართველოში პირველ რიგში ვიყიდოთ ქართული ნაწარმი და რა თქმა უნდა ეს ხარისხიანი ნაწარმი მერე გავიდეს სულ უფრო მეტი ექსპორტზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი ფორუმის მთავარი სპონსორი არის რუსთავის აზოტი. მეორე კითხვით თქვენთან გადმოვალ, ქალბატონო ნინო, თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ფორუმები და თუ გააგრძელებთ სამომავლოდ მსგავსი ტიპის ფორუმების მხარდაჭერას? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენთვის, როგორც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებლისთვის მსგავს პროექტებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ვფიქრობ, ძალიან კარგი ინიციატივა ქართული წარმოების მხარდასაჭერად. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს, რადგან ბიზნესი შეხვდება თავის პოტენციურ მომხმარებელს და ეს, რა თქმა უნდა, სტარტია წინსვლისთვის, ექსპორტისთვის და ზოგადად საქართველოში ქართული წარმოების პოპულარიზაციისთვის. მინდა რომ მომხმარებელს მოუწოდო, რომ ხარი დაუჭირონ ქართულ წარმოებას და იყიდონ ქართული. ძალიან დიდი მადლობა. მე გეტყვით, რომ დღევანდელ ფორუმზე მონაწილეობას იღებს 47 კომპანიის წარმომადგენლები. დღევანდელი შეხვედრისთვის ჩამოსულები არიან საქართველოში, ჰოლანდიიდან, სამხრეთ კორეიდან, რუსეთიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ფორუმი ამ წუთს 11 საათისთვის დაიწყება ფორუმზე დისკუსიები. ჩვენ ვჩვენებთ ადგილზე და უფრო დეტალურად უკვე ხვალინდელ საქმიან დილის ეთერში იხილავს ჩვენი მაყურებელი დღევანდელი ფორუმის შესახებ ინფორმაციას.